საქართველოს მთავარი პროკურატურის მიერ გახსნილია საპატიმრო დაწესებულებაში 14 პირის მიმართ ჩადენილი დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობის ფაქტები. 2011 წლის 18 მაისიდან 22 მაისამდე პერიოდში სამართალდამცავების მიერ დაიწყო ოპოზიციური პოლიტიკური მოძრაობის აქტიური წევრების და აქციის ორგანიზატორების დევნა. Რა მიზნითაც, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში ჩატარდა რამოდენიმე სპეცოპერაცია, რა დროსაც დაკავებული იქნა გოჩა ციკლაური, ტარიელ მელქოშვილი, ვლადიმერ იმნაძე და საპროტესტო აქციაში მონაწილე პოლიტიკური პარტიების კიდევ 11 აქტივისტი. პატიმრების შეყვანის შემდეგ იზოლატორის უფროსმა თვმ მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ პატიმრობაში მყოფ ხსენებულ 14 პირს განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებები ჰქონდათ და მონაწილეობას იღებდნენ ხელისუფლების წინააღმდეგ გამართულ საპროტესტო აქციაში, მათი დასჯის მიზნით შეიმუშავა პატიმრებთან მოპყრობის დამამცირებელი და არაადამიანური წესები. 21 მაისიდან 5 ივნისამდე პერიოდში ყოველდღიურად იზოლატორის უფროს და ამავე იზოლატორის ინსპექტორს ვსს საკნებიდან გამოყავდათ პატიმრები და სევდნენ ხელფეხით. გარდა ამისა, პატიმრებს იზოლატორში არსებული მარაგებიდან და ოჯახის წევრების მიერ შეგზავნილი ამანათებიდან არ მიეწოდებოდათ საკმარისი ოდენობით საკვები. პატიმრებს არაძლევდნენ დღისა და ღამის საათებში დაძინების და დასვენების საშუალებას. პერიოდულად საკნებში შედიოდა იზოლატორის უფროსი და პატიმრებს აიძულებდა საათობით ფეხზე დგომა. აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით საქმეზე გრძელდება გამოძიება, დაკავებულ პირებს ბრალად ედებათ პატიმრების მიმართ დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობა, დანაშაული რაც გათვალისწინებულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 ტერცია მუხლით, რაც სასჯელი სახედაზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 6 წლამდე ვადით.